ყველა ქართულში არის ის სისხლში ჩადებული, რაც ჩვენ 2000 წელი მოგვწევს უკვე. Რომ ყველას გვწამს ღმერთი, ვიცი თუ არ ვიცი ჩვენ ეს, ჯერ შევიგდენით თუ არა, რომ ჩვენ გვწამს ღმერთი, რაღაცა გზნობა ყველას გვაქვს ჩვენ სულში, დაბადებიდან. Და ამის გაგვივას უკვე ცხოვრება აკეთებს და ვინ როდის გვინდება, ვის როდის მოსდის ეს ყველაფერი. Მე ჩემზე მაგალითად ძალიან დიდი მნიშვნელობა იქონია, რომ მე 10 წელი ერთ მერღზე ვიჯექი მეუფე დანიელთან ერთად. ჩვენი თანაკლასელები ვართ და ჩვენ 10 წელი ერთად ვიყავით. Და რამე მოქმედა, იმან კი არა, რომ ეხა ვიჯექიდან ასე შეიძლება და მშდარიყავი მე და ყველაფერი მომختارიყო, მაგრამ მე როგორ დავინახე, რომ ერთ დღეში როგორ ადამიანი გარდაიქმნა და ის დათო დათოაშვილი, რომელიც ჩემ გვერდში იჯდა ყოველთვის, უცებ გახდა სხვა ადამიანი. Მე თან ისეც ვლაპარაკებოდი. Თავში მე ვაგი ვერ შევიგძენით. ცით თავში მე მომდა დათო რა რეებს აკეთებ. რომ ეკლაში ვზანდებოდით? რა რომ ეკლაში? ჩვენ არა 10 წელი მაგი შემდეგ მოხდა. სტუდენტები რომ შემდეგ რონა. კი, რა თქმა უნდა. დათო როგორ ის ხდები რომ ადამიანი არის სხვა. სხვას უკვე და უკვე დაიწყეს სხვანაირად როგორც მამაოსთან ლაპარაკი, როგორც იმასთან და ესე ამან ჩემზე ძალიან დიდი და აი რადგანაც ახლა მე ძალიან მოკლედ მაგრამ თუ მაგ საშუალება მოყვები ერთ სასწაული მე შემემთხვა. დიახ. აი სასწაულები ბევრი მოყვეთ უკვე აქ. და მაგრამ მე ვიტყვი აი რაც მე შემემთხვა, რაც იყო სასწაული და ჩვენ უწმინდესთან დაკავშირებით არის ეს ყველაფერი 99 წელი იყო, როდესაც მე დამირეკეს იტალიაში ვიყავი გასტროლებზე და ჩამოდის შვილი გიკვდებოდა. დაჭრეს ჩემი შვილი და უკვე სამოთხოვში იყო ხდებოდა. Და ესე იგი ჩამოუსტარი მალეო და აი რომ ჩამოვედი უკვე აეროპორტში რომ მითხრეს რომ აი კიდე კაი ჩამოხვედი 1.5 საათი დარჩა სიცოცხლე. მივედით რესპუბლიკურ სამატყობოში. მივედით მართლა ბიჭი უგუნოთ არის, უკვე აი უნდა გარდაიცვალოს. რა ხდება? მთელი თბილისი ფეხზე დგას, ყველანი ჩემ გვერდში არა, ვერამირებს ვერაკეთებს. რა უნდა გავაკეთო? ერთი რამე მომივიდა, თავში ეტყობა ღვთისწყალობით, არ ვიცი რომ გავარდე საპატრიარქოში და პატრიარქს თხოვო, თუ გადამერჩინო შვილი. ესე იგი აი ნახეთ, რესპუბლიკური სამატყობიდან საპატრიარქომდე უნდა 15 წუთი მანქანით. მივედი მე იქა მაშინ აღარც მახსოვს როგორ იყო, მაგრამ დავარდი მუხლებზე და დაუწყებ ედრება და ტირილი მე ნუ ესე იგი წარმოიდგინეთ ახლა როგორ ყველა მამა იტირებს თავის შვილის გარდაცვალებას, აქ არც მეტი იყო არც ნაკლები. დიახ. ძლივს ამოვთქვი ესა და პატრიარქმა ესე იგი რაღაცა ძალიან შეწუხთა მიტრიალდ მაშინ ძველი საპატრიარქო იყო ეს 99 წელს გიყვებით, რაღაც დიდი კარა და ქონდა იქ სამლოცველო ქონდა რაღაცა ესეთი გაკეთებული. ილოცა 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 გამოტრიალდა და პატაო თუ ხარო თუ მარხულობო. მეკობხედი არ მეთქმეოთ ხარ. ოხ შეწუხთა. ლოცულობს, ლოცულობს, ლოცულობს. პატაო, ნაგო რაზიარები არა ხარო? არა მოთხარი არა ვარ ნაზიარები. ლოცულობს, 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 შემოტრიალდა. ეს 15 წუთი ილოცა, მე მუხლებზე ვიყავი დავარდნი და ტიროდი ამბები. მოვიდა ეს წყალი გადამასხა და რა მითხრა ხარ? აი ნახეთ, აი ეს სიტყვები ნახეთ. დიახ. ეხლა წადიო. შენი შვილი გადარჩება. მაგრამ იცოდეო რომ უნდა იმარხულო და აუცილებლად უნდა ეზიარო რჩილვა. ესე აგისრულდა ყველაფერი თქვენ. მოვედი 15 წუთი, ესე იგი ილოცა 15 წავედ, მოვედი გაღიმებული შვილი დამხვდა სამოთყოფს. გასწაული რა. ეს მე რო არ შემთხვეოდა. დიახ. ამას მე არავის არ დაუჯერა. ეს შემემთხვა მე. ეს შემემთხვა მე და ამის მომსწრე არის ერთი 100 კაცი, 200 კაცი, ვინც იქ იდგა. რომ როგორ წასვლა, წამოსვლის დროს 45 წუთში გაღიმებული დაგხვდა მომაკვდავი უკვე. სანდერტის ამბავია. 99 წელში. ფოტოგრაფია. აი ეს იყო და მე არ ვიცი ახლა მაქს თუ არა მის უფლება, მე რა შეიძლება გაუშვით ეთერში ან არ გაუშვათ, მაგრამ ჩემს აზრით ჩვენ სიცოცხლეში წმინდანთანა საქმე, რაც შეეხება ჩვენ პატრიარქს. ჩვენ ეს ვინ აღვიდგით, არ ვიცი, მე მაგალითად ასე მაქ აღთქული რომ მე როდესაც ველაპარაკე, ეს მარტო ჩვენი უწმინდესი და პატრიარქი არ არის, არის წმინდანი ადამიანი, რომელიც ერთი რომაც ერი გააღვიძა, ერი დააყენა ფეხზე, ერი გაამრავლა და რა ვიცი ახლა მეტი რაღამ უნდა გააკეთოს მე არ ვიცი მაგრამ მეტყობა შეიძლება ბევრი არის ღვაწში რა თქმა უნდა დიახ